ვერ ვიცი რატომ, მაგრამ ამ ფუნჯებზე ვერ შევწყვიტე ფიქრი. დედამ მაჩუქა და მისმა ზომამ გადამაწყვეტინა მეჩვენებინა თქვენთვისაც მისი შედეგი. როგორი პატარაა და რეალურად როგორ მუშაობს. როდესაც ვცადე, მართლა გამიკვირდა. ჯერ დავიტანე ტონალური და შემდეგ მსუბუქად გადავინაწილე ბრონზერი და კონსილერი. კარგად შავშალე და შემდეგ გადავედი ფხვიერი პროდუქტებით სახის დამუშავებაზე. და აი ჩემი მინი ფუნჯების დროც მოვიდა. დავიტანე პუდრი სახის იმ ნაწილებზე, რომელიც მიპრიალებდა. შემდეგ ცოტა ხანი დაველოდე და მერე ჩავშალე. შემდეგ დავიტანე მესაუდას ბრონზერი, რომელიც საკმაოდ პიგმენტურია და ვეცადე, რომ კარგად ჩამეშალა. აი ეს მაგალითად ჰაილაითერის ფუნჯია და ისე ლამაზად ანაწილებს პროდუქტს, რომ საერთოდ არ აჭარბებს. შემდეგ გადავედი თვალების დამუშავებაზე, რომელიც საკმაოდ გრძელი პროცესი გამოდგა და ვეცადე, რომ მოკლედ ჩამეტია ვიდეოში. გადავედი წარბის დამუშავებაზე და ძალიან მომეწონა ეს ფუნჯები. თავის საქმეს კარგად აკეთებენ და თუ აპირებთ მოგზაურობას ან სადმე წასვლას, თუნდაც ძალიან კომპაქტური და საჭირო ნივთია. დავასრულე მაკიაჟი, დავიფიქსირე setting spray-ით ეს ყველაფერი და ნახეთ როგორი მაკიაჟი გამომივიდა საბოლოოდ. დამიწერეთ კომენტარებში 10-დან რამდენს დაუწერდით და არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა..